ეს ტრანსფორმატორი არ გაწერია საერთოდ. ის ტრანსფორმატორი მე დროს შე. ამაზე გაწერია ზუსტად მე. ტრანსფორმატორი. ბუღალტერიიდან გადმოაკეთია ისე და ასე ეწერ. ფედიას ტრანსფორმატორი ასე წერია ეს. გაწერია. ასე პროფესორია. ის ტრანსფორმატორი რომელიც ახლა დააერთეთ, ის საერთოდ გაწერიათ. ასეც არ იყავი თქვენ რომ ის მოვიტანეთ ისე, როდის დადგეთ, ვის დავადგენინე და 20 წელი ერთი. არაფერ დააერთეს მაგრამ რომელიც გეტყათ, ის ტრანსფორმატორი წეიღეთ და გაყიდეთ ახლა სადაცა და აღარ მოვიტანეთ. გეტყვით რომ ტრანსფორმატორზე რომელიცაც ვიყავით თელი უბანი 80 ოჯახი სანამ პრო ჯორჯია შემოვიდოდა, ფული აკრიბეთ მოსახლეობამ, თელმა 80 ოჯახმა და მოვიტანეთ დავდგი. არავით არის სახელმწიფო ფული, არავის არც მაშინ იმას ეკუთვნოდა სახელმწიფოს, ისე არავის კაპიკი ფული არ აქვს გადახდილი. უკვე პრო ჯორჯია რო შემოვიდა, მოხდა ისე რომ ამოვიდნენ წასაღებად. მაშინ უბანი წინააღმდეგ გაუწიათ, იმიტომ რომ ის ტრანსფორმატორი ჩვენი უბნის ორვე უბნის იყო და ეს კერძო იყო ეს ტრანსფორმატორი და ვითხეს რომ მაშინ გავარემონტებთო და ჩუმად ესე იგი წაიღეს ქუთაისში, მერე გამაგზანეს ქუთაისში, იქიდან არ გვატანებენო, ჩავედი ქუთაისში, იმათმა არ გამოგვატანეს. როგორც ის წაიღეს და გაყიდეს ის ტრანსფორმატორი ვიღაცასთან, ისე ის ტრანსფორმატორი ახლა მოეწონათ ახალი ტრანსფორმატორია და 1000-ანად უხსნით რომ ეს არის ჩვენი კერძო, იმათ ნაყიდი და ის და არავით არის კანონიერი უფლება არ აქვს და არ პრო ჯორჯიას არც იმათ არავის ფული არ აქვს გადახდილი შე. ბატონო გიორგი, მაინტერესებს რის საფუძველზე მიგაქვთ ტრანსფორმატორი სოფელი საირხიდან, თუ შეიძლება რომ გითხრათ. სოფელი საირხეში ჩვენ გამოწვევენ ჩაგავაკეთეთ მან ყოველს თავის სეზონური მოხმარებლებიდან დაახლოებით 65 აბონენტი. ამ აბონენტების რეტროგის მომარაგება აბსოლუტურად შესაძლებელია იმ 10 კილოვატ-ამპერიან ტრანსფორმატორით, რომელიც მაქსოპერში რჩება. და ის 250 ტრანსფორმატორი, რომელიც წარმოადგენს წინდა და ეს არის საერთოდ გიორგიას საკუთრება ეს ტრანსფორმატორი, ეს სხვა სოფელში ან სხვა ადგილზე უფრო გამოსადეგია, ვიდრე ახლა მაქსოპერში. მე ჩავიწერე გლეხები და მითხრეს რომ ეს ტრანსფორმატორი მათ აჩუქა ვინმე ფედია ხვედელიძემ და ეს არის სოფლის საკუთრება, ანუ ენერგოპრო ჯორჯიას საკუთრება ეს ტრანსფორმატორი არ არის, ანუ სახელმწიფო საკუთრებაში არ შედის და კანონიერი გზით არ მიაქვს შესაბამისად და მაგიტომ აინტერესებდა თქვენ რომ. არა, მე მიშვენ, ამ შეიძლება თუ დაგინდება ის რომ ეს საკუთრება სახელმწიფო საკუთრება ჩვენ არანაირად არ აქვს შესაძლებლობა თუ დაგინდება რომ შეიძლება, მაშინ ჩვენ მოვიხმოთ ჩვენი საჭიროებისთვის.